და კვლავ საქართველო ჯანმრთელი ცხოვრების წესის ელჩთა კორპუსის პირველი სხდომა გაიმართა საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროში. საზოგადოებრივი საბჭოს წევრებმა ხელი მოაწერეს დებულებას, რომელიც საბჭოს სამომავლო მოქმედებებს განსაზღვრავს. საბჭოს საქმიანობა მიზნად ისახავს საზოგადოების ფართო ფენებში ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციის ხელშეწყობას. საზოგადოებრივი საბჭო სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროში სამინისტროსგან სიამოვნებით მივიღეს წინადადება, რომ ესე ვთქვათ საზოგადოებრივ საწყისებზე ჩემი რჩევით და ასე ვთქვათ სიყვარულით სპორტისა და ახალგაზრდების მიმართ გამოვხატო მხარდაჭერა. ჩვენი საზოგადოების წარმომადგენლები, რომელთაც გვინდა გავაცნო ჩვენი ხედვა ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებასთან დაკავშირებით, თუ რა მოთხოვნა აქვს დღეს საზოგადოებას, პირველ რიგში ეს არის ჯანსაღი თაობის არსებობა, ჯანმრთელი მოსახლეობის არსებობა, ამიტომ ჩვენ გვინდა ზუსტად გავიგოთ საზოგადოების ძახილი და მათთან ერთად გადავწყვეტოთ ის მიმდინარე პრობლემები, რაც დღეს ჩვენ საზოგადოებას აჭუქებს.